ხარ იმერეთს სადაც ვართ. ლაგუნა ვერესთან ვართ და იცით რა ხარ ისტორიით ვიწყებ ხოლმე მანე დავიდანაც გეტყვი და ექსკლუზიურ ამბავს გეტყვით რას აპირებდა ბიძინა ივანიშვილი აქ და ალბათ ეგ ფიქრი კიდეც არ მარა ეგ არ უნდა გაკეთდეს. სხვანაირად უნდა გაკეთდეს. ჯერ ეს ადგილი იყო სატივე, ამ ადგილს ერქვა სატივე, იმიტომ რომ კარგად გაიხსენეთ ზოოპარკთან რომ ვერე ჩამოივლის, მერე არის კოლექტორში ჩაკეტილი. არა და მინარე ვერე მოდის აქ ზუსტად ამ ადგილას. და აქ ეცდებოდა მტკვარი, ეხაც ერთდება, უბრალოდ ეხა კოლექტორით ერთდება. მინარე ვერე და მტკვარის შესაერთებელი. და რაღაც დელტასავით იყო, პატარა დელტასავით. და ამიტომ ბორჯომის ხეობიდან ტივებს შეკრავდნენ ხოლმე. აპაჩემის პაპა იყო მეტივე. ამინა სავანის უბნა. შეკრავდნენ ტივებს, ტივებს დასხდებოდნენ ხოლმე, აქ ჩამოვიტოდნენ სატივეზე, აქ იყო ერთგვარად რაღაცა ტივების ბირჟა. და აქ შლიდნენ ტივებს, ხერხავდნენ და შეშატყიდიდნენ დანარჩენი თბილისისთვის, იმიტომ რომ ზამთრობით ძველ თბილისში შეშა იყო სათბობი და სხვა არაფერი არ. ან ნახში. ნახშირსაც ამისგან აკეთებდნენ ხოლმე, ამ შეშის. ოდა ეს იყო სატივე. მე კოლექტორში მოექცა და მე კი მიდის ამის ქვეშ დინარი. მე აქ აშენდა საწყლოსნო კომპლექსი არაჩვეულებრივი. ეს მოზაიკა ძალიან ეფექტურია, სხვა შორის საბჭოური მოზაიკა. ოლიმპიური სტანდარტების იყო საწყლოსნო კომპლექსი. თუ არ მეშლება, ლაგუნა ვერე, ღია საცურაო აუზ და რა ვიცი, ჩემი ახალგაზრდობის და ბავშვობის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოგონება. აქ შესვლას უკავშირდება. ხანდახან ფული რო არ ქონდა ხოლმე ბიჭებს სტუდენტობის დროს გადავიპარებოდით ხოლმე, თუ მოახერხებ. დან გადაპაროს არ ქონდა ფული და რაგვერდა სიგარები 90-იანებში. მარა იქ ჯდომა და რაღაც თავი ძალიან მაგარი ტიპები გვეგონა იქ თუ ვიყავით ხოლმე. ერთხელ გადმოხდი იმიდან რა ქვია, თან მოარჩევი ყავი სულტოებს ვაკეთებდი და ეხა ხო სულ სხვა და სხვა რაღაცაა და ერთ-ერთი იმენ და ანძიდან გადმოხდი და სალტო კი გავაკეთე, მარა არასდროს ჩავდა მუცლის რომ დავეთხეპე კინაღამ ძლივს მოვსულიეთ, კინაღამ მოკუ. მოკლედ გადასარევი რამ არის შველი ლაგუნა ვერე იყიდა მე ბიძინა ივანიშვილმა და ესე დააგდო. და ვიცით რომ რავი რაღაცა ჯოჯოხეთი ხდება, სამაჩვეთი არის, მაჩვეები დადიან და რაღა არ დადიან. სხმუღდლები რაღაც. რისი გაკეთება უნდა და ბიძინა ივანიშვილს. ეხა ძალიან საინტერესო ამბავს მოგიყვება. ზუსტად ვიცი ეს ამბავი. აი ზუსტად ვიცი, მაგრამ ვინ მითხრა, საიდან მაქვს ინფორმაცია? სურო ფეხებით დამკიდონ, ამას არ ვიტყვი. ვინც მე მენდობა და რაღაცის მეუნება და მნიშვნელობას არასოდეს არ გავცემ მას. მეტროს ხაზის გამოყვანა უნდა. აქ მეტროს გაჩერების გაკეთება უნდა და ზედ უნდა და დიდი სავაჭრო სახლის დაშენება სავაჭრო ცენტრის რომ მეტროდან ამოსული ხალხი პირდაპირ სავაჭრო ცენტრში ასულიყო. როგორც ეს გალერეის შემთხვევაში გაკეთდა, გალერეა თბილისს გვახსოვს ძველი უნივერმაღი თბილისის ადგილას. კარგი, ხა ცუდი კი არა რომ გაოხრებული იყოს უნივერმაღი თბილისი იყიდა და მეტროს მოდერნიზება ისე მოხდა რომ მეტროდან რო ამოდის ხალხის ნაკადი შემდეგ ადის გალერეაში. კი ბატონო. ხო, ცუდი არა, ხალხი მუშაობს იქ, დასაქმდა სამუშაო ადგილები შეიქმნა რაღაცა. მეტრო და მაინც ამოდიოდა ხალხი, დაავიდე სავაჭრო ცენტრში. არ არის პრობლემა. მაგრამ პრობლემაა რომ აქ ამის გაკეთება მოუნდა ბიძინა ივანიშვილს. და ეს ამბავი იმიტომა გაჩერებული, იმიტომ რომ ვერ გამოყავთ მეტროს ხაზი. მეტროს ხაზი არის აქვე. ელბაკიძის დაღმართზე რო ჩავდივართ, ხო იცით არა? მარჯვენა მხარეს დააკვირდით, საქანელას ქუჩა რო იწყება, მან გვირაბი შედის. ან თითქმის დასრულებულია სადგური რუსთაველი 2 და ყოფილიყო მან ამოსასვლელი. როგორც ჩანს იფიქრა ივანიშვილმა რახან უთხრეს რომ მან მეტრო ჩამოდისო, არ თუ ისე შორს აკეთა, ხო? ამიტომ მოდი ბარე ხაზ დავაგძელებ და აქ გამოვიყვან მეტროს. მაგრამ ასეთი რაღაცები არ შეიძლება. ახასეთი რაღაცები ქალაქს არ უნდა აკადო. იმიტომ რომ მეტრო უნდა იყოს იქ სადაც საჭიროა და რა იქ სადაც ბიძინა ივანიშვილს ფულის გაკეთება უნდა და ბიზნეს ცენტრის აშენება უნდა. მეტრო უნდა დავასრულოთ ვაზისუბანში, სადაც 90% დასრულებულია ხალხი ელოდება. სადაც გვირაბია გაყვანილი დანის მეტროს ქვეშ, სადაც მარჯანიშვილზე მეტროს ამოსასვლელი ამოდის ეზოში, ერთ-ერთ ლაივზე გაჩვენეთ. არა, აქ უნდა მოხდეს ორი რამ. აქ უნდა აღდგეს საწყლოს კომპლექსი. ან აჩუფოს ივანიშვილმა ქალაქს. ძალიან კარგი რამ მოხდა, რომ იპოდრომი აჩუფა. ვინო ხერი, ვინი ძახის რომ ცუდია, კარგია, რო აჩუქა, მაგრამ ირონე კალაძე რაღაცებს რო ხლაპორტობს ისე რომ ხალხს არ ეკითხება, იქ ცუდია როგორი პოდრომსაც აპირებს. მაგრამ ეს კარგია და ან აჩუქოს, ან გამოისყიდოს ქალაქი. კალაძე წინასაარჩევნო კლიპებს სიაბან და წყალს კი არ უნდა გვისხავდეს ამას, გახსოვთ ეს კლიპი. ისეთი მერი ჭირდება ქალაქს, რომელიც გაბედავს და ივანიშვილს ეტყვის რომ ეგერე არ არისო.
შენ მეტრო სადღაც მოგინდა, იმიტომ რომ ბიზნეს ცენტრია შენ, ეგრე არ არის. ეგეთი მერიკი. ჩვენა გვინდა სათავდაცვო კომპლექსის დაბრუნება. ლაგუნავერი უნდა დაბრუნდეს და მეტრო უნდა დავასრულოთ იქ, სადაც საჭიროა. გითხარით და ჩამოგითვალეთ, ხო და? აი ეს ამბავი იყო, რატომ არ არის დაგდებული ეს ლაგუნავერი სინამდვილეში. რო ზოგიერთმა უთხრა, რომ ეგრე არ გამოვალო და ეს ამბავი კალაძემ ძალიან კარგად იცის. ალბათ ივანიშვილთან ერთად საანგარიშოთი ანგარიშობდნენ, რამდენი შეიძლება ქალაქს დაждდოვნა, მაგრამ ქალაქის ფული უნდა დაიხარჯოს ქალაქის რეალურ საჭიროებებს. ლაგუნავერი უნდა დაბრუნდეს, იმიტომ ამ ქალაქში არც საცურაო აუზებია საკმარისი და არც გამაჯანსაღებელი და სპორტული სივრცეები და ესეთი არის ზუსტად ლაგუნავერი, რომელიც აუცილებლად დასაბრუნებელია. ჩვენი გუნდი შედის საკრებულოში, 7 ნომერია ჩვენი პარტია და ერთ-ერთი საკითხი, რასაც დასვას, იქნება ლაგუნავერის დაბრუნება. ეხა კაცო, ვერ მიაწვევი ხო, რომ გინდა თუ არა გვაჩუქეო, კი მდიდარია და შეუძლია მარტივად გვაჩუქოს, მაგრამ გამოვისყიდოთ საერთო ფულით და ქალაქს დაუბრუნოთ ლაგუნავერე, მეტრო იქ სადაც საჭიროა. მოკლედ ამაზე მინდოდა თქვენი ყურადღების მიცემა.